მოგესალმებით. ვიწყებთ მულტიმედიურ პროექტს ქართული ხალხური სიმღერის გაკვეთილები. დღევანდელი გადაცემა ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვის. ვინაიდან ვფიქრობ, ხშირ შემთხვევაში, როდესაც ვასწავლით ქართულ ხალხურ სიმღერას, ჩვენი გადაცემის მეშვეობით არც თუ ისე ბერს ვსაუბრობთ მის ესთეტიკაზე და ღირებულებებზე. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, მოიწვიეთ თქვენთვის საინტერესო ადამიანი, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ, თუ რა მნიშვნელობა ჰქონდა მისი ცხოვრების განმავლობაში ქართულ ტრადიციულ მუსიკალურ ჟღერადობას, იმ ესთეტიკას და ღირებულებებს, რომელიც მუსიკისგან შეიძინა მან თავის ცხოვრების გზაზე. გარდა ამისა, უნდა ითქვას, რომ ჩვენი გადაცემის საშუალებით ბევრი ადამიანი სწავლობს ქართულ ხალხურ სიმღერას და საგალობლებს, და ეს ადამიანიც ერთ-ერთია იმ დიდი ჯარიდან, ვინც ქართული ხალხური სიმღერის მიმართ დიდი სიყვარულით არის გამსჭვალული. მის ოჯახში ტრადიცია ყოველთვის იყო ქართული ხალხური მუსიკის შესრულების და ჩვენი გადაცემებიც ეხმარება იმაში, რომ შეისწავლოს ქართული ხალხური სიმღერა. ჩვენი გადაცემის სტუმარია გოჩა ჩხაიძე. გამარჯობა. ჩვენი მეგობარი, რომელიც არაჩვეულებრივი ადამიანია, კარგი ქართველი, რომელიც იცავს ყველა იმ ტრადიციას, რომელიც ჩვენ ქვეყანას ასე შვენის, და ვფიქრობ, სიმღერაც არანაკლებ კარგად გამოსდის. გოჩა, დიდი მადლობა, რომ მოხვედი ჩვენთან და დღევანდელი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, ჩვენი მაყურებლისთვის საინტერესოა, რა არის შენთვის ქართული ხალხური სიმღერა? და როგორ მოხდა შენი თანაზიარება, რომ დღეს ამ თანამედროვეობის ზღვარზე ქართული კულტურა ფაქტობრივად ერთ-ერთი სეგმენტია და შემადგენელი ნაწილი ახალგაზრდობისა? ადრე კიდე სხვანაირად იყო. როგორ მოხდა კავშირი, რა ღირებულებებს წარმოადგენს და რა არის შენთვის ქართული ხალხური სიმღერა? ნუ, ქართულ ხალხურ სიმღერას საერთოდ ჩვენს ოჯახში უდიდესი გავლენა აქვს. ერთ მაგალითს მოგიყვანთ. ბავშვობაში ჩვენ სამი ძმანი ვართ და ხდებოდა ხოლმე რაღაც ჩხუბი, კონფლიქტი და დედაჩემი შემოდიოდა ხმით და ამით გვაჩერებდა. ფაქტიურად სამივე შევდიოდით ხმებში და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ესეთი იოლი ფორმა, რითიც შეეძლო გაეჩერები და ჩვენი ეს კონფლიქტური სიტუაცია. დედაჩემი არის მუსიკის მასწავლებელი, უკვე 60 წელია პედაგოგია და რასაკვირველია, მან დიდი გავლენა მოახდინა ჩვენ ამ ფოლკლორის დაახლოებაში. და სიმართლე რომ გითხრათ, ერთი ბაბუაც მომღერალი იყო, დედაჩემის მამა და მამაჩემის მამაც არაჩვეულებრივ, ერთი კახეთის მხარე ველისციხიდან, მეორე ასკანა, და ორივემ ამ, მე ვფიქრობ, რომ გენეტიკამაც თავისი როლი შეასრულა. ჩემი შუათანა ძმა არაჩვეულებრივ მომღერალია, ქართული ხმების ერთ-ერთი სოლისტი არის, და ჩემი უმცროსი ძმაც ჯიმ შერი არის მომღერალიც და ასევე კომპოზიტორი, რომელმაც რამოდენიმე ძალიან საინტერესო ნაწარმოები შექმნა სიმფონიური ორკესტრებისთვის და მისი ორი წლის უკან გამოვიდა ჩანაწერი, აუდიო ჩანაწერი გერმანულ ორკესტრთან ერთად და ვიცი, რომ მის ნაწარმოებებს ბევრი ქვეყნები ასრულებენ ორკესტრთან ერთად და ეხლა აქვს რაღაც ჩანაფიქრები, უნდა განავითაროს თავისი მუსიკალური მხარე. არაჩვეულებრივ ბიზნესმენია, მაგრამ ჩვენ ცხოვრებაში მუსიკას ძალიან დიდი როლი უკავია. ნებისმიერი სუფრა, ნებისმიერი შეხვედრა დიდი სიამოვნებაა და ვფიქრობ, რომ არც ერთი სუფრა სიმღერის გარეშე არ მთავრდება. გოჩა, არაერთი ვიზიტი გაქვს და საკმაოდ ხშირად უცხოეთში. ახლა ჩვენ ვიხელთეთ დროს აიმისოთ, რომ თქვენ ამერიკაში მიდიოდით და აღარ წახვედით, ამიტომ ეს თავისუფალი დრო ჩვენთვის იყო ხელსაყრელი, რომ ჩვენ გადაცემაში მოსულიყავით და უნდა კითხოთ. კორონავირუსმა ითამაშა. უნდა კითხოთ,
როგორ უყურებენ უცხოეთში ქართულ ტრადიციას. ხშირ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვდგავართ სცენაზე და ჩვენ მღერით, როგორც ანსამბლი, მაშინ ცხადია მოსული აუდიტორია მას დიდ პატივს უცხოვს, როგორც შემსრულებელს და მათ არ ეშლებათ ეს ურთიერთობის კულტურა, რომ პატივი მიაგონ თუ კი ესწრებიან კონცერტზე მნიშვნელოვნად. მაგრამ როდესაც თქვენ ჩადიხართ ადამიანი საქართველოდან, არ წარმოადგენს, ასე ვთქვათ, სამუსიკო კულტურას, სცენაზე არ წარადგება ეს კონკრეტულ ამ მისიით არ ხართ და სხვა ფუნქციით ხართ ჩასული, რა დამოკიდებულება არის ხოლმე უცხოეთში საქართველოს და ქართული კულტურის მიმართ? უდიდესი პატივისცემით, უდიდესი სიყვარულით, უდიდესი აღფრთოვანებით ღებულობენ და ვფიქრობ, რომ ეს არის ჩვენი უმნიშვნელოვანესი განძი, ქართული ფოლკლორი, რომელსაც ალტერნატივა არ აქვს და ვფიქრობ, რომ ამით ჩვენ ძალიან დიდ ენერგეტიკას ვიღებთ. ეს ძალიან დიდი ემოცია ნებისმიერი მსმენელისთვის. მე პირადად რამოდენიმეჯერ ვიყავი ორგანიზატორი რამოდენიმე ფესტივალის და მქონდა ის ბედნიერება ქართული ხმების თვის გამეკეთებინა სიმფონიურ ორკესტრთან ერთად დიდი კონცერტი ფილარმონიაში, პეტერბურგის ფილარმონიაში და ქართული კულტურის დღეები რამოდენიმე წელს ვაკეთებდი და მე თვითონ ვიყავი ამ დიდ ისტორიაში ჩაბმული და მე მახსოვს მაყურებელი რა წარმატებით და რა სიხარულით აღიქვავს და ანუ ეს დაუვიწყარი საღამოები იყო. ჩვენ ოჯახში ჩემ მეუღლეც არაჩვეულებრივი მომღერალია და მღერის მიუხედავად იმისა, რომ ის არაჩვეულებრივი ბალერინას არის და ასევე ჩემი შვილი ილიკოც ხა გიტარაზე დაკვრაც ძალიან კარგად შეისწავლა და მოკლედ თვითონ საინტერესოდ ასრულებს და რამოდენიმეჯერ ტელევიზიითაც გამოჩნდა. ერთ კითხვასაც დაგიცვებ ჩვენი გადაცემის დასასრულს. თქვენი ხედვით, უბრალოდ რომ აღწეროთ პარალელი ქართველი ადამიანისა და ქართული ხალხური სიმღერის, როგორც პოლიფონიის შედარების თვალსაზრისით, რამდენად ახლოს დგას პოლიფონიური აზროვნება და მენტალური აზროვნება დღევანდელი ჩვენი? იცით რა არის, ქართველი კაცის აზროვნება ძალიან მრავალფეროვანია და ძალიან გაშლილი. ალბათ ამაში, ამ აზროვნებაში, ესე იგი, უკიდურესობებია ძალიან ბევრი და ამპლიტუდა მაღალია. სადაც შუაში არ ვართ არა. არსად არ ვართ. ხო არის ერები, რომ რაღაც ჩარჩოებში ზიარ მარეთ. ჩვენთან ყველაფერი ხდება ან ძალიან ქვევით, ან ძალიან ძევით. ამიტომ ჩვენი ქართული ჰარმონიიდან და პოლიფონიიდან გამომდინარე, ალბათ ეს გენეტიკაში გვიზის და სხვანაირად ვერ ვიქნებით რა. ესეთი ხალხი ვარ და ამით ვართ უნიკალური. ეს მოცემული რომ უნდა ვისწავლოთ და ისე გავახსენოთ რა. გოჩა, საინტერესოა კონკრეტულად მაინც რომელი კუთხის სიმღერებს ანიჭებ უპირატესობას, რომელი უფრო შენთან ახლოს არის, ალბათ კუთხურობიდან გამომდინარე. მე დავსვამ შუა. გურულები. რადგან გურული ხარ, რომელ კუთხეს ანიჭებ უპირატესობას? ისიც რა არის, გურული სიმღერები ძალიან მიყვარს და სიამოვნებით უსმენ გურიაში. გურიაში უსმენთ და გურიაში. გურულების შესრულებით, იმიტომ რომ იქ რაღაც თავის ნიუანსები მოყვება, მაგრამ ჩემთვის არ არის ეს, რომ მე გურული სიმღერა მიყვარს და კახური არ მიყვარს. ნებისმიერი სიმღერა არის ჩემთვის თუ მაღალ პროფესიონალურად და თავისი ნიუანსებით სრულდება, ეს არის ჩემთვის დიდი სიამოვნება. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი და ახლა ჩვენ მსმენელისთვის მეთან მზად მაქვს ჩემი ინსტრუმენტი, რომელზეც უნდა ვთხოვოთ, რომ ერთი სიმღერა შევასრულოთ. ეს არის მივალ გურიაში მარა. ეს აქვეყნოთ ცნობილი სიმღერა, რომელიც ანზორ ქომაიშვილმა შექმნა სპექტაკლისთვის. და ასე მოედო მთელ ქვეყანას. შექმნილია ქართული ტრადიციული, კერძოდ კი დასავლეთის გურულ მუსიკალური
მუსიკალურ ფორმებით და ფორმებზე და ვფიქრობ საინტერესოდ გამოგვივიდა ჩვენ სანამ გადაცემას დავიწყებთ. ახლა ვცადოთ ამის შესრულება ერთად და ოსმენოთ მსმენელს ის თქვენი დამოკიდებულება რაც სიმღერის მიმართ გაქვთ გულწრფელი და ამ დროს საკმაოდ საინტერესო ჩემთვისაც მოსასმენთ. შევეცადოთ. დიდი სიამოვნებით შევასრულებთ მივალ გურიაში მარას, სადაც გურული სიმღერა ამ შემთხვევაში ორი გურული ერთი ქართლის წინააღმდეგ. ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება. ნახოთ გოჩასთან ერთად შესრულებული ეს სიმღერაც. იყავი ჩვენი სტუმარი და მადლობა გულწრფელი სიმღერისთვის. მადლობა თქვენ. უღმესი მადლობა. არაერთხელ გელოდებით ჩვენ გადაცემაში ძმებთან ერთად, შვილებთან ერთად, მეუღლესთან ერთად, მთელ ოჯახს, მთელ გვარს. დიდი სიამოვნებით ვიმღერებთ თქვენთან ერთად, მოვისმენთ თქვენგან სიმღერებს და ჩვენს ჩვენი მსმენელი და მაყურებელი მოვისმენთ და დიდ სიამოვნებას მიიღებს. ჩვენი გადაცემა დასრულებულია, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო არაჩვეულებრივი ადამიანი გოჩა ჩხაიძე, ჩვენ დაბრუნდებით მომავალ კვირას ახალი სიმღერით, ახალ სტუმართან ერთად. მეც აქვე გემშვიდობებით და გახსოვდეთ, რომ აყევით ხალხური სიმღერის გაკვეთილებს მიშო ჯავახიშვილთან და დავით ცინცაძესთან ერთად. დროებით. აბადელოდი ყოველი გოდა